ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდმა 2015 წლის პირველი საგრანტო კონკურსის შესახებ განაცხადა. საგრანტო კონკურსის ჩატარების მთავარი მიზანი ახალგაზრდული იდეების დაფინანსება და ამ გზით სხვადასხვა სფეროს განვითარების ხელშეწყობაა. წლევანდელი კონკურსის პრიორიტეტული მიმართულებები დასაქმების ხელშეწყობა, მასობრივი სპორტი, სამოქალაქო აქტიურობა და ინოვაციების ხელშეწყობა იქნება. 2013-14 წლებში ჩატარებული კონკურსების დროს სულ 116 პროექტი დაფინანსდა და პროექტში 20,000-ზე მეტი ბენეფიციარი იყო ჩართული. პროექტების წარდგენის ვადა 19 მარტს იწურება. ორგანიზაციებს შეუძლიათ წარმოადგენ საპროექტო წინადადებები პრიორიტეტების ფარგლებში, რომელიც შეუძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე და ნებისმიერი იდეა უნდა იყოს გრძელვადიანი და მდგრად განვითარებაზე ორიენტირებული. საინტერესო ისაა, რომ ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა მივიღოთ ინფორმაცია იმ თანამედროვე ასე ვთქვათ გამოწვევებზე, რაც ზოგადად არსებობს ახალგაზრდების მიმართულებით და ჩვენ ჩავერთოთ ამ პროცესში.